ეს იგი ამ სისულელე კანონის გამო ჩემ მანქანას, რომელსაც ქარხნული კატალიზატორი უყენია, გუშიტელი უყენია, აქ ბაჩოკიც მიყენია, ერთადერთი აი ესე ორი ცალი ნასატ აქ თვითონ მხარეს. ქარხნულად აქ ერთი ცალი ან ორი ცალი. ბაჩოკიც აყენია ქარხნული, ხმაური მანქანას არ აქვს. დეციბალებს ვერ მეუბნებიან და მანქანას მართმევენ აი ესე ჩვეულებრივად, ესე როგორც გოიმს წამართვის მანქანა და შუა გზაში ღამის 2 საათს დამტოვეს უპატრონოდ რა, აი ესე გვექცევიან რა და ჩემს მაგას დაურეკე რომ მეთქი მოდი ძამი მეთქი გამიყოლე და ჩემს მაგასაც წაართვეს ქარხნულ კატალიზატორიან მანქანას, რომელსაც არანაირი ხელი არ აქვს დანადები, ახალი განბაჟებულია და არაფერი არ აქვს შეცვლილი. ამ კაცაც მანქანას ართმევდა. ხმაო ჩვენო არ მოგწონსო ბიძიო. ესეთი ხმა არ აქვს ქარხნულსო, არ და ქარხნულსა ახლა არავის არაფერს არ გატყუbt. ქარხნული მანქანებია, სტოკებია, არც ერთ მანქანას არაფერი არ აქვს შეცვლილი. სრულიად ქარხნული მანქანები, თავის კატალიზატორებით, თავის ბაჩოკებით, აი ესე საღამოს, აი ესე წაგვართვეს, ხულიგნურად წაგვართვეს, აი ესე შევაფასებდი აი ამ საქციელს, არ ვიცი, ვისაც რა ვიცი, აი ეს კანონი მიიღეთ, ან ცოტა დაგეფიქრებინათ მაინც, ან რაღაც აზრი დაგეტანებით, დეციბალებს ვითხოვ რომ გამიზომეთ, რამდენი აქვს მანქანას. ხმაური ვერ მიზომავენ, ჩვენ ესე გონია რომ ხმაურიანია შენი მანქანაო და მაგის მიხედვით საჯარიმოზე უნდა გადავიყვანოთ მანქანაო რა. აი ესე ცუდ სიტუაციაში ვართ მეგობრებო და აქციაზე გამოვიდეთ ყველა რა, ესე გაგვშარავენ ყველას, აი საქართველოში ცხოვრების სტიმულს და სურვილს ყველანაირად ყველა მხრიდან იმინა გზღუდავენ და ყველანაირად იმინა სუდად გვექცევინა და 20-ში გამოდით და იმას აქენით რა, ესე ვერ გაგზავნეთ, ვერც ერთი მანქანით ვერ ივლით დამიჯერეთ რა. თუ პრიუსი არ აყავთ და რაღაცა ელექტრომანქანა არ აყავთ, ვერც ერთი მანქანით ვერ გაივლით, ყველა მანქანას წაგართმევენ, იმიტომ რომ ამათი ინტერესია მანქანა საჯარიმოზე წავიდეს და ჯარიმა დაიწეროს რა. ასე რომ აქციაზე ყველა გამოდით.